ამერიკის უნივერსიტეტები ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ აქტივობებს და აქტივობები მოიცავს როგორც, ვთქვათ, მოხალისეობრივ მუშაობას, ასევე კონფერენციებში მონაწილეობას, სხვადასხვა საინტერესო პროექტებში მონაწილეობას და მათ შორის ოჯახისთვის დახმარებას. მაგრამ გაითვალისწინეთ ასეთი რამ. თუ თქვენ ამ აქტივობებში მონაწილეობას მიიღებთ მხოლოდ ბოლო წლებში, ეს უკვე მიანიშნავს უნივერსიტეტს, რომ ოჰ, ახლა გამოფხიზლდა. ამიტომაც სასურველი არის, რომ მეცხრე კლასიდან ყოველ ზაფხულს, ყოველ წლის განმავლობაში, წელიწადში ერთი აქტივობა მაინც გქონდეთ განხორციელებული, რაც უნივერსიტეტს ეტყვის, რომ თქვენ ნამდვილად ასეთი აქტიური და საინტერესო პიროვნება ხართ და არა უბრალოდ უნივერსიტეტისთვის დაგეგმეთ მხოლოდ მე-11 ან მე-12 კლასში. გაითვალისწინეთ ეს ნიუანსები. თქვენი შემფასებლები არიან ჩვეულებრივი ადამიანები, ამიტომაც ისინიც ადამიანურად შეხედავენ თქვენს ყველა აქტივობას. გამოიწერეთ გვერდი აუცილებლად და გამომტევით მე ნათია ვსაუბრობ განათლებას.